საქართველოს შეხლა მაგალითად მე მომწონს აქ პროექტების ჩვენება რატო აქ ხალხი არის გახსნილი აქ ხალხი რო უყურებს ნამუშევრებს მე ვგრძნობ მაგას და ვხედავ და ვიცი კიდევაც რომ ეს ნამუშევრები მაგათვის ამბობენ ბევრ რაღაცას ისეს რომელიც მე მაგ შიგნით და ამაგას არ ვლაპარაკობ და მინდა რომ ნამუშევარმა ილაპარაკოს მაგრამ დაფარულად ლაპარაკობს ნამუშევარი მაგრამ ეს ხალხი ამას იგებს ეს ძალიან კაი თვისება არის მაგალითად დასავლეთში ეს თვისება არ არის დასავლეთში კონკრეტული უნდა იყოს რაღაცა და კონკრეტული კონტექსტი უნდა იყოს და კონკრეტული ახსნა იმისი შენ რა საკეთებ ეს ორი სხვადასხვა სიტუაცია არის ამიტომ აღმოსავლეთი დასავლეთი ერთმანეთს რატო ვერ უერთდებიან რომ სხვადასხვანაირი ენა აქვთ რა ეს გასაგები ენა როგორც ისეთი რა რომელიც იქნება გაგებული ერთი მხრით და მეორე მხარესაც ეს ენა არის დღემდე მოსაძებნელი შეიძლება კონდეს ერთი ინფორმაციის წყარო მაგრამ სხვადასხვა მედიაში ეს განხორციელო იმიტომ რომ მედიუმი აი მედია როგორც ისეთი მაგას თავისი ცხოვრება აქვს აი მაგალითად აკვარელია რა აი რაც შეეხება წყალს აკვარელი არის ის მედიუმი სადაც წყალი პრაქტიკულად არის წამყვანი. წყალი არის ის ისე ვთქვათ მოცულობა ინფორმატიული, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი საერთოდ ადამიანის ცხოვრებისთვის. ეხა უწყლოდ ვერაფერი ვერ კეთდება რა. წყალი არის ჩვენი ადგილი, საიდან ჩვენ საერთოდ წამოვედით რა. ჩვენ წყალში ვართ, როცა ვიბადებით დედის მუცელში და ასე შემდეგ და წყალი არის პრაქტიკულად 90% ჩვენ ორგანიზმში არის წყალი. ქვეჩარჩოს ადამიანი უყურეს მხატვარი და უხარია, იმიტომ რომ ამაზე ტილოს გადაჭიმავს და ახალ რაღაცას გააკეთებს. ამაზე ტილოს ვერ გადაჭიმავს. ეს ვсё არის დამთავრებული რაღაცა არის. ეს არის რაღაცნაირი სიკვდილი იმისი, რაც შენ შეგეძლო რომ გაეკეთებინა. ამიტომაც ეს ნამუშევარი, ნაწილი იმის მთლიანად ინსტალაციის რაც არის, ერთი ნაწილი ქვია ინქრისტო მორიმურ, ანუ ქრისტეში ყდებით. ეხლა აქ ნუ ჩამთვლით მე რომ ეს რელიგიური რამე არის და ასე შემდეგ ეს არ არის, ეს რელიგიას არ ეხება. ეს ეხება იმას, რაც არის შინაგანი, რომელიც ჩვენში ყდება. და მაგაში ჩვენ ყდებით რა, ეს მომენტი არის რა. ამიტომ ეს არის ტრაგედია ერთი მხრივ. მეორე ზემოთ რო არის ეს არის ციგნი რომელიც იწვის. ციგნიც რო იწვის ეს მტკივნეული პროცესი არის, მაგრამ მაგ დროს მკითხველი ამას კიდე კითხულობს, იმიტომ რომ თქვენ თუ ნახავთ ამ ვიდეოში ეს კიდე იკითხება, ამას ასტრებს ამის წაკითხვას, ანუ ეს იმახსოვრებს ამას. პლუს კიდე ამის თავდება ის რომ მონოსკრიპტი არ იწვება როგორც ისეთი რა. მანუსკრიპტები არ იწვება, ანუ ეს რჩება ბინარული სისტემის ახსნა, აი ამ გამოფენის ეს არის, რომ ერთი მხრივ არის სიცოცხლე, ნაზი, ისეთი უსუსური და მეორე მხრივ არის ორი ესეთი დრამატული რამე, რაცაც აი არის სიკვდილი, მეორე არის ისეთი, რომელიც იწვება, როგორც იმიტომ რომ ამ რიდერში ვიდეო რო არის, აქვს რამოდენიმე სახელი რა. ეხლა ამ სახელს მე ამას არ ვარქმევ, იმიტომ რომ ეხლა ოფიციალურად არ არის, მაგრამ თქვენ გეტყვით, ეს აპოკალიფსი არის, აპოკალიფსის წიგნი არის რა, ესე რომ ვთქვათ რა. ხო და აი ეგ მომენტი არის რა, აი ორი რაღაცის შორის, რომელიც არის სიკვდილი და დრამა და ტრაგედია, არის ახალი სიცოცხლის დაბადება. ანუ მე მინდა მაინც დავრჩე პოზიტიურად აი ამ მომენტში, რომ ახალი სიცოცხლე მაინც იბადება.